Pour raconter l'image, j'ai choisi les paysages de là, de mi, de vous. პოე ოლიგარქ, პოე ბიძინა, პოე გრიგოლიჩ, პოე ჭორვილა, პოე ანეკდოტ, პოე ბუდკაში, პოე მიტუა, პოე იჯდერა. პოე ოლიგარქ, პოე ბიძინა, პოე გრიგოლიჩ, პოე ჭორვილა, პოე ანეკდოტ, პოე ბუდკაში, პოე მიტუა, პოე იჯდერა. იჯდერა. მოხვედი მილიარდები და ანეკდოტი და გვიტოვე. ანეკდოტი, ანეკდოტი. მოხვედი მილიარდები და ანეკდოტი და გვიტოვე. ანეკდოტი, კდოტი. პირველი წელი ყველაფერი წინ არის. ფული წამოვა მსგავსად მდინარის. მეორე წელი პატრონი ვინ არის ვერ ხვდებით. ხომ არ ბრუნდება ცხოვრება ძველი და გვახსენდება პირველი წელი. ყველაფერი წინ არის. მესამე წელი ხეს გვირგავს მერი და პირებებით გაგვითბეს გვერდები ვშტერდებით. დანამატები ბიუჯეტს წველის. კვლავ გვახსენდება პირველი წელი. ყველაფერი წინ არის. გაფიცებ გულზე დაიდე ხელი, საოცარი იქნება მეოთხე წელი. გვირაბის ბოლოს გამოდგა ბნელი და გვახსენდება პირველი წელი. ყველაფერი წინ არის. ჯერ რაღაც დროს არ ყოფილა ლარი ეს სიმყარი. მალე 20 წელიწად იმგზავრეს პოლიტპატიმარი. მერე რა რომ პროდუქტები ასე ძვირად ფასობს, ასე ჩუმი, ასე წყნარი, ხალხი არ მახსოვს. არც მე არ დამინიშნავს მე ჯერ ასე წყნარი. მერე რა რომ ზუგდიდელი დამეგრელი არის, საცობებში გახვეული, მილიონ ხეს დარგავს, მუნჩუნა და მორჩილია, მარგველისთვის არ გავს. თვარე თითქოს კარფურია, შუქთან მგდალი მძივით, დაპირებებსაც გისრულებთ ოღონდ სიზმარივით. ხალხმა გთხოვა, აქ დარჩიოთ მისევდიან გედად, მაგათ ტვინში ცალი თვალით ნეტა ჩამახედა. აქ ჩემ ახლოს იპოთეკარს ძირავს მეფურჯილით, ბანკმა სახლი წაართვა და მე მომადგა დილით. შარდენი და უდაბარის მოსჩანს მხიარული, სააკაშვილს აქ უყვარდა ობლად სიარული. ამ ადგილებს ავითვისებ, გეგმები მაქვს დიდი, მომაშორეთ ეს დოქები და მშვიდობის ხიდი. იქ ვახტანგის ძეგლი მოსჩანს, აღარ მახსოვს გვარი, ჩანს მეტეხი და მდინარე, თუ არ ვწდები მკვარი. თია დარჩა მინისტრად და ფოფხაძე კი გეედათ, მერე ალასას თვალებში ვეღარ ჩაიხედა, ვესელიამ დაამტკიცა მისი კანონები და გაშალა მოდი სპორტში, ლურჯი ალქნები, ღისით, ზისით, სასიკეთო ხდება ბევრი რამე, მერე უკვე აღარ ვიცი რადგან მძინავს ღამე, გავყინე და გავაჩერე ვისაც პროექტები, რომ მეფე ვარ, ოლიგარქი და სიცილით ხდები კიდევ ბევრჯერ, აზრდება მოქალაქის ქნარი, ჯერ რაღაც დროს არ ყოფილა ხალხი ესე წყნარი. მოხვედი მილიარდები და ანეკდოტი და გვიტოვე. ანეკდოტი, ანეკდოტი. მოხვედი მილიარდები და ანეკდოტი და გვიტოვე. ანეკდოტი, კდოტი, კდოტი.